მოგესალმებით მეგობრებო, ცოცხალი კედელის მორიგი ეპიზოდით გიბრუნდებით. ამჯერად მუშტაიდის პარკში ვართ, სადაც 6 მოთამაშე სპორტის ცოდნაში შეეჯიბრება ერთმანეთს. სანამ წესებს ახსნით, გავეცროთ მოთამაშეებს. ესენი არიან ზურა, გიორგი, დემე, მიშა, ზურა და გუკა. როგორ ხართ მეგობრებო? წარმატებებს გისურვებთ. ახლა კი გადავიდეთ წესების ახსნაზე. სულ თამაშობს 6 მოთამაშე. გადაცემა შედგება 5 რაუნდისგან. თავარი წესია დაასწრო მოწინააღმდეგეს სწორი პასუხის გაცემა და რაუნდის ბოლოს არ დარჩე მარტო. თითოეულ რაუნდში საჭიროა გარკვეული რაოდენობის სწორი პასუხები შემდეგ ეტაპზე გადასასვლელად. მაგალითად, პირველ და მეორე რაუნდში 1 სწორი პასუხი, მესამეში 2, მეოთხეში 3, ხოლო ფინალურ რაუნდში, სადაც 2 მონაწილე დარჩება, მოიგებს ის, ვინც პირველი უპასუხებს 5 შეკითხვას. სანამ თამაშს დავიწყებთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარდგენია BetLive. კარგით, თუ მზად ხართ, შეგვიძლია დავიწყოთ პირველი რაუნდი, შეგახსენებთ, რომ პირველ რაუნდში საჭიროა 1 სწორი პასუხი. კოლუმბიის ეროვნულ ნაკრებში ყველაზე მეტი გოლი სწორედ მას აქვს გატანილი. დემე სწორია. სადაურია MMA-ის მებრძოლი მარვინ ვეტორი. იტალიელი. სწორია. ვინ არის ჩემპიონთა ლიგის ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა გოლის ავტორი? ADM-ი? იამალ. არა. ზურა? აი, შეგიძლიათ სხვა ვარიანტები? ფატი? ფატი სწორია. ბოსტონ სელტიკსში რა ნომრით ასპარეზობდა კევინ გარნეტი? 5. 5 სწორია. მეგობრებო, ერთ-ერთი გადახვალ შემდეგ ეტაპზე. რომელ შოტლანდიურ კლუბში თამაშობდა თემურ ქეცვაია? დანდი. დანდი სწორია. და ზურა გადავიდა შემდეგ ეტაპზე. გუკა, მადლობა მონაწილეობისთვის. იმედია ისი ამოვნე. შენი აზრით ვინ მოიგებს დღევანდელ თამაშს? ღირსეული. მადლობა დიდი. მეორე რაუნდი, აქაც 1 სწორი პასუხია საჭირო. რომელ გუნდში იყვნენ თანაგუნდელები პეპ გვარდიოლა და რობერტო ბაჯო? რეშა სწორია, ზურა იყო. მითხარით, თუ რომელი ნაკრები იყო ბოლო, ვისაც იტალიამ მსოფლიო ჩემპიონატის პლეი-ოფში დაუპირისპირდა? საფრანგეთი სწორია. რომელი გერმანული კლუბის ლოგოზე შეგვიძლია რიცხვ 96-ის ხილვა? ნიუნბერგი. კიოლნი. ჰანოვერი. ჰანოვერი სწორია. NBA-ის რომელი გუნდის მაისურზე შეგვეძლო ცისარტყელის ფერების ხილვა? მაიამი. ფინიქსი. არა. ლეიკერს. იუტა. არა. დენვერი იყო სწორი პასუხი. რომელ ნაკრებს აქვს ყველაზე მეჯერ მოგებული აფრიკის თასი? ეგვიპტე. ეგვიპტე სწორია და გიო გადავიდა შემდეგ ეტაპზე. ზურა, მადლობა მონაწილეობისთვის. იმედია ისი ამოვნე და შენი აზრით ვინ გაიმარჯვებს დარჩენილი 4-ეულიდან? ჩემი აზრით ნიშნის ზურა. მეგობრებო, მესამე რაუნდი ამჯერად 2 სწორი პასუხია საჭირო. იტალიის ეროვნულ ნაკრებში ვის აქვს ყველაზე მეტი მატჩი ჩატარებული? ბუფონი. ბუფონი სწორია, 1 სწორი პასუხი ზურას. ჩოგბურთის რომელ ვარსკვლავს დაესხნენ თავს და დაჭრეს დანით? სწორია. მერაბ დვალიშვილს UFC-ში მხოლოდ ერთხელ მოუგია მტკივნეული ილეთით. სწორედ ამ მებრძოლის წინააღმდეგ. ვოლკანოვსკი. ვერ გავიგე? ვოლკანოვსკი. არა, არ შეხვედრია. ნურმაგომედოვი. რა? არ მახსოვს. შონომალი იყო სწორი პასუხი. რა არის გამოსახული ბოლნისისიონის ლოგოზე? ციხესიმაგრე. ლომი. ლომი სწორია. 1 სწორი პასუხი მიშას. რომელ ქვეყანას აქვს ყველაზე მეტი დრო გატარებული FIFA-ს რეიტინგის პირველ ადგილზე? ბრაზილია. ბრაზილია სწორია. 1-0-1. რომელი კლუბი აერთიანებთ ეშლი კოულს, პეპ გვარდიოლას და ჰიდეტოში ნაკატას? რომა. რომა სწორია. მიშა იყო და მიშა გადავიდა შემდეგ ეტაპზე. 2003 წლის ჩემპიონთა ლიგის ფინალში რომელმა ფეხბურთელმა გაიტანა პენალტების სერიაში გადამწყვეტი პენალტი? შევჩენკო სწორია და გიო გადავიდა შემდეგ ეტაპზე. მადლობა დემე, ეხლა რასადროთა შედარებით ცოტა მარტივი კითხვებია, მაგრამ იმედია ისი ამოვნე. კი, აზერტული თამაშია ძალიან. და შენი აზრით ვინ გახდება ფინალში? არა, ნახევარფინალია ეხლა წინ ვინ მოიგებს შენი აზრით?
ფინალში ზურას და მიშას ხედავდა. მათ შორის მის მოიგებს ნებისმიერი ღირსეული იქნება რა. მადლობა ძალიან. მეგობრებო, ნახევარფინალში ხართ, ამჯერად 3 სწორი პასუხი გჭირდებათ ფინალში გადასასვლელად. სწორედ ამ ნომრით ასპარეზობდა საქართველოს ნაკრებში ირაკლი აბუსერიძე. 9. 9 სწორია ზურა, 1 სწორი პასუხი. თავდაპირველად სწორედ ამ ქვეყნის სახელით გამოდიოდა UFC-ში ხამზატ ჩიმაევი. შვედეთი. სწორია შვედეთი. სადაურია ჩოგბურთის მოთამაშე ამელი მორესმო. ამერიკელი. არა? ფრანგი. ფრანგი სწორია. ვის აქვს ყველაზე მეტი გოლი გატანილი პენალტის ნიშნულიდან პრემიერ ლიგაში? გიგზი. შირერი, შირერი სწორია და 1-2-1. რომელი წლის სოფლიო ჩემპიონატის ბურთის სახელი იყო ბრაზუკა? 2014. 14 სწორია 2-2-1. მითხარი თუ ვინ დაამარცხა სტიაუამ ჩემპიონთა თასის ფინალში? ბარსელონა. ბარსელონა სწორია და ზურა ფინალშია. კარგი, 1 ქულა აქვს გიოს, 2 აქვს მიშას. სადაურია 2001 წლის უიმბლდონის გამარჯვებული გორან ივანიშევიჩი. სერბი, ხორვატიის სწორია და მიშა ფინალშია. გილოცავ მიშა, გიო იმედია ისე ამოვნე, ნახევარფინალი არაა ცუდი შედეგი. ვის გულს შემატკირო ფინალში, ვინ გაიმარჯვა? საკმაოდ თანაბარი ფინალია ჩემი აზრით, მაგრამ მე მგონი რომ მაინც უფრო ზურა გაიმარჯვებს. შვენია. წარმატებები და მადლობა, ძალიან კაი ძალიან. პროექტია. მეგობრებო, გილოცავთ ფინალში მოხვედრას. სანამ ფინალს დავიწყებთ, ჩვენს მაყურებელს თხოვს, რომ გამოიწეროს ბილაევის არხი და ასევე შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარდგენია BetLive. თუ მზად ხართ, დავიწყოთ. NBA-ის რომელმა მოთამაშემ მიიღო ფინალის MVP-ის ჯილდო 1969 წელს იმის მიუხედავად, რომ მისი გუნდი დამარცხდა. ჯერი ვესტი. ჯერი ვესტი სწორია. რომელი ჩოგბურთელი გახდა ყველაზე ახალგაზრდა უიმბლდონის ჩემპიონი კაცთა შორის? 17 წლის ასაკში მოიგო. ჯონ მაკინროი. არა? აა მიშა რამე ვარიანტი? რა ვიცი. კონორს. არა, ბორის ბეკერი იყო სწორი პასუხი. ვის აქვს ჯონა ლომუსთან ერთად რაგბის სოფლიო თასებზე ბრაიან ყველაზე ჰაბანა. მეტი ლელო გატანილი? რაიან ჰაბანა. ჰაბანა სწორია. ხორხე მასვიდალმა ვინ დაამარცხა ყველაზე სწრაფი ნოკაუტის ეპიზოდში? აუ როგორ დამავიწყე. ბენ ასკრენი იყო სწორი პასუხი. ჩემპიონთა ლიგაზე ყველაზე მეტი წითელი ბარათი რომელი გუნდის ფეხბურთელებს აქვს მიღებული? რეალი. არა? ბაიერნი. არა? ბარსელონა. არა? დინამო კიევი. არა? მოდი ერთი წრეც და იუვენტუსი. იუვენტუსი სწორია. ბებეტოს ორ ესპანურ გუნდში უთამაშია. დაასახელეთ რომელიმე? ბარსელონა. ბეტისი. არა. ვილიარეალი. დეპორტივო? დეპორტივოს სწორი პასუხია. 3-1-ია მეგობრებო, წარმატებები ზურა, ჯერ არაფერი არ დამთავრებულა. რომელი კლუბი აერთიანებთ ამ მოთამაშეებს? ედინსონ კავანი, დანიელე დეროსი და ბოკა ხუნიორს. სწორია. რომელი საფეხბურთო ნაკრების ზედმეტსახელია ატლასის ლომები? მაროკო. მაროკო სწორია. დაიძაბა თამაში ალკარასამდე და ნადალამდე სწორედ ის იყო უკანასკნელი ესპანელი მამაკაცი, რომელმაც გრანდსლემის მოგება მოახერხა. ფერერო. ფერერო სწორია. და მაჩბოლი აქვს მიშას, რომელი ინგლისური კლუბის ზედმეტსახელია კანარის ჩიტები? ნორვიჩი. ნორვიჩი სწორია. და პიკი დაზაბულობის. მოდი ქართული შეკითხვა იყოს. რომელი ქართული კლუბის ლოგოზეა გამოსახული მტრედი? სამტრედია. სამტრედია სწორია და ზურა გახდა მორიგი ეპიზოდის გამარჯვებული. მადლობა, მაგრადი თამაში იმენა. მიშა გილოცავ. როგორ მოგეწონა თამაში, რო შეაფასოთ მეგობრებო? მაგარი დაძაბული თამაში იყო. პირველი ტურიდან ზურა წინაურდებოდა და ისე მოსალოდნელი იყო, რომ ფინალში თუ გავიდოდი ზურა შეხვდებოდი და ფინალში ესე წინ გავიჭერი და მე დავწმე ბოლოს მაგრამ აშკარად 3-1-დან მოიგო შეიძლება. კი. ძალიან მაგარი იყო პირველ რიგში, მე იმიტომ მონაწილეობ ხოლმე ყველა პროექტში, რომ თამაში მიყვარს ზოგადად და თამაში თუ ერთობი ხოლმე და ზოგადად პირიქით მომდის ხოლმე, მე მაქვს უპირატესობა და მე ვანიავებ ხოლმე, მაგრამ ამ შემთხვევაში გამოვიდა ასე.
მადლობა მეგობრებო, იმედია ისიამოვნეთ. ზურა ბილაივისგან 500 ლარს მიიღებს. ჩვენ კი მაყურებლებს ვთხოვთ, რომ გამოიწერონ ბილაივის არხი, რათა საინტერესო ვიდეოები არ გამორჩეთ.